ერთამით მაქს მოლოდინი რომ დღეს რეზოლუცია რომელსაც ერთვის თან ჩვენი შენიშვნები იქნება მხარდაჭერილი და ევროსაბჭოს დღეს შემადგენლობა მხარს დაუჭერს სწორედ ამ შენიშვნებით რეზოლუციას ეს რეზოლუცია კიდევ ერთხელ უნდა განსაზღვროს კაფიოთ რომ ქვეყანაში დევნილების დაბრუნების პროცესი უნდა იყოს შეუქცევადი რა თქმა უნდა დეოკუპაციის პროცესი არის მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ჰუმანიტარული საკითხები უნდა მოგვარდეს ევროპის საბჭოს მხარდაჭერით ეს რეზოლუცია უნდა იყოს კიდევ ერთი შესაძლებლობა რომ ახალ ეტაპზე გადასული პროცესი და ურთიერთობა საქართველოს შორის რომელიც რეალურად ქვეყნის ტერიტორიული ფილიანობისკენ არის მიმართული ეს რეზოლუცია იყოს ხელშემწყობი ფაქტორი ჩვენ მივეჩვიეთ იმას რომ ხდებოდა რეზოლუციების მიღება წინა ხელისუფლების მონაწილეობით მაგრამ რეალურად წინ გადადგული ნაბიჯი არ ვინახავს ჩვენ ქვეყნის დეოკუპაციის პროცესში ეს ხომ მხოლოდ რიტორიკა კალბი რაღაც ფსევდოპატრიოტიზმი გუდმივად მუშტების ქნევა მაგრამ შედეგი იყო ჩვენი ქვეყნისთვის აბსოლუტურად ნული. ამიტომ ჩვენ ახლა გვინდა გადავიდეთ სრულიად ახალ ეტაპზე, როდესაც ევროპის საბჭოს ევროსტრუქტურების მონიტორინგით და დახმარებით შევძლებთ საქართველოს ახალი ხელისუფლების პირობებში და რეალურად პრემიერ-მინისტრი არის სწორედ ამისი პირველი გარანტი, რომ დაიძრას პროცესი ქვეყნის ტერიტორიული გამთლიანების და დღესაც მაქვს იმედი, რომ ეს შენიშვნები, რომელიც არის წარმოდგენილი ჩვენს მიერ, იქნება მხარდაჭერილი, რაც ასე უნდა მიიღო რა სამ პროცესს. დიდი მადლობა.